სამცხე ჯავახეთის რეგიონში ახალციხეში ასპინძაში ვალესა და ვალეში სტიქიისგან მიყენებული ზარალის აღრიცხვა მიმდინარეობს. სამხარეო ადმინისტრაციისა და მუნიციპალიტეტების კომისიებმა დღეს დილიდან დაიწყეს სოფლების შემოვლა და ზარალის აღრიცხვა. 19 ივლისის წვიმამ და ძლიერმა სეტყვამ ახალციხის ასპინძის ვალესა და წალკის მოსახლეობას მნიშვნელოვანი ზარალი მიაყენა. მოსახლეობას დაუზიანდა სახლები, დაზიანდა ტრანსპორტი, განადგურდა ნათესები და დაიხოცა შინაური ფრინველი. ზარალი მიიღო 19-მა სოფელმა ჩვენი მუნიციპალიტეტისა თვითონ ქალაქმა ახალციხემ. უკვე მეორე დღესვე ქალაქი გაწმენდილი იყო. ეს მხედველობაში მათ სანიაყრი არხები, ეს სეთქვისგან მიყენებული ეს ტოტები ფოთლებისგან და გადაადგილებაზე პრობლემა არ ყოფილა. რაც შეეხება ზარალს, ერთადის ზარალი ეს არის, ვისაც ასბესტის შიფერით ჰქონდა გადახურული სახლები, ისინი დაზიანდა ძალიან და სასოფლო სამეურნეო სავარგულები.